მოგესალმებით ქალბატონ სალომე, მადლობა ჩართვისთვის. ჩვენ ნახეთ ლელოს ლიდერის მამუკა ხაზარაძის პოსტი, სადაც ის საუბრობს, რომ ახალი პოლიტიკის დროა და აღნიშნავს ამ პოსტში, რომ წარსული ჩრდილოვანი მართველობა უნდა დამთავრდეს ამ ქვეყანაში და ქართულ პოლიტიკაში. ანუ ეს ნიშნავს, რომ თქვენთვისაც, ისევე როგორც სხვადასხვა პარტიის წევრთა ნაწილისთვის, დღეიდან არაფორმალური მართველობა დაიწყო ნაციონალურ მოძრაობაში, ასე შეგიძლიათ თქვათ? Ну, ახლა პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ეს პროცესები რაც წარიმართა ნაციონალურ მოძრაობაში, საბოლოო ჯამში მე ვერ ვიტყვი, რომ ეს იყო რაიმე გამარჯვება საერთო დემოკრატიული პროცესის ქვეყანაში, ეს ნათელია, იმიტომ რომ ხო ჩემთვის ისიც გაუგებარია, როდესაც ის ხალხი, ვინც დავუშვათ სააგო ეს არჩევნები, საუბრობენ იმაზე, რომ არაფორმალურმა მართველობამ ფულმა გაიმარჯვა პარტიაში, პირდაპირ ადანაშაულებდნენ იმ მხარეს, რომელმაც გაიმარჯვა რუსეთთან კავშირებში, გვახსოვს ყველა ეს დღეები და ეხლა ამბობენ იმას, რომ ჩვენ ისევ აქ ვრჩებით, ისევ ეს არის მთავარი რაღაცა ბრძოლის ფაზი რუსულ გავლენასთან, ქართულ ოცნებასთან, როგორ არის ის პარტია, სადაც გაიმარჯვა ფულმა ფარულმა გავლენამ და რუსულმა, მათ შორის ფულმა, როგორ შეიძლება ეს პარტია დარჩეს მთავარ ხაზად ბიძინა ივანიშვილის რეჟიმთან და შესაბამისად რუსეთთან ბრძოლის? ჩემთვის პირადად გაუგებარია და ვფიქრობ, რომ ალბათ ძალიან ბევრი ადამიანისთვის გახდება გაუგებარი და დიახ, ეს აჩვენებს იმას, რომ არანაირი შანსი ჩვენს ქვეყანას არ აქვს აი ამ ძალიან რთულ გარემოში გამარჯვებული გამოიყვანოს ქართველი ხალხი. გამარჯვებაში მე ვგულისხმობ იმას, რომ ჩვენ დავამარცხოთ აი ის რეჟიმი, რომელიც ქვეყანას უკვე 10 წელიწადია მართავს და ძალიან მიზანმიმართულად ააცინა ჩვენი სახელმწიფო იმ ისტორიულ არჩევანს და იმ ისტორიულ გზას, რომელიც ჩვენმა ხალხმა დიდი ხნის წინ გააკეთა, რომლის მათ შორის დიახ ავანგარდშიც მე ვიტყვი ხალხახად, როგორც ის ადამიანი, რომელიც საგარეო პოლიტიკურ საკითხებზე მუშაობდა წლების მანძილზე ნაციონალური მოძრაობის მართვის დროს, დიახ, მაშინ ნაციონალურმა მოძრაობამ მნიშვნელოვანი როლი ითამაშა სწორედ დასავლეთის ტექსტის გაკაფვაში, მაგრამ დღეს რეალობა არის ისეთი, რომ სწორედ ახალი პოლიტიკის დროა ქვეყანაში. ქვეყანაში არის ის დრო, როდესაც უნდა გაძლიერდეს პროდასალური ალტერნატიული არჩევანი, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობაში მიმდინარე ამ პროცესება აჩვენა საბოლოო ჯამში იმას, რომ ამ პოლიტიკურ ძალას არ აქვს არანაირი პოტენციალი იმ რეჟიმის დამარცხების, რომელმაც მისთვისა ქვეყანაში ძალაუფლება და უკვე 10 წელიწადია მიაქანებს ქვეყანას საპირისპირო, აბსოლუტურად საპირისპირო მიმართულებით. ამიტომ ჩვენი ამოცანები, როგორც ლევოს ამოცანა რჩება იგივე, ჩვენი პარტიის გაძლიერება, ალტერნატივის შეთავაზება. ამ ალტერნატივას ვფიქრობ, რომ ბევრი ხალხი უკვე დიდი ხანია ელოდება და რაც შეეხება იმ პროცესებს, თუმცა დასრულდა ნაციონალური მოძრაობა, მე ვერ ვხედავ ამაში პოზიტიური რა შეიძლება იყოს ამ პარტიის მომავლისთვის, ან თუნდაც იმ საკითხის დადაჭრისთვის, რაც შეეხება კონკრეტულად ამ პარტიის დამაარსებლის და პირველი თავმჯდომარის ყოფილი პრეზიდენტის დადარჩენას. ამაზეც კითხავთ, ერთი შეკითხვა მაქვს, თუმცა მანამდე პარტიის წევრებზე რომ საუბრობთ, ერთ-ერთი იყო ნუგზარ ციკლაური, რომელმაც თქვა, რომ ესე პირდაპირ რომ არაფორმალურმა ფულმა და არაფორმალურმა მართველობამ გაიმარჯვა, თუმცა მე მგონი მან თქვა მხოლოდ პირდაპირ დანარჩენების განცხადებებში უფრო მინიშნებასავით იყო ნუგზარ ციკლაურმა თქვა პირდაპირ, რომ რჩება იქამდე, სანამ სააკაშვილის საკითხი არ გადაწყდება და არ გათავისუფლდება. აი დანარჩენ წევრებს, რასაც უსმინე, არ იყო ასე პირდაპირი განცხადება, უბრალოდ ახსენეს, რომ მინიმუმ როცა ახლა მიხელ სააკაშვილის საკითხია საგვარებელი, მოკლედ რჩებით პარტიაში. ჯერჯერობით ასეთი მოცემულობა რომ რჩებიან, ანუ ყოველ შემთხვევაში ასე პირდაპირ და ღიად პარტიული თანამდებობის დატოვების გარდა მათ არ უთქვამთ. მე მინდა ასეთი კითხვა დაგისვათ, აი თქვენ ახსენეთ ალტერნატიული ცენტრის შექმნა. მე მაინტერესებს დღევანდელი მოცემულობით, ახალი გუნდით თუ თავმჯდომარით თუ მენეჯმენტით არჩევის შემდეგ განიხილავთ თუ არა რაიმე ფორმით თანამშრომლობას ნაციონალურ მოძრაობასთან, იმიტომ რომ თუ სწორად მახსოვს, წინა შემთხვევაში ნიკა მელია როცა იყო თავმჯდომარე, იყო გარკვეულ საკითხებზე, ასე ვთქვათ, მესმოდა რომ კი შესაძლოა გარკვეულ თემებზე დავსხდეთ ერთად, ვისაუბროთ. აი ახლა ახალი გუნდის პირობებში განიხილავს ლელო საქართველოსთვის რაიმე პარტნიორობას, არ ვიცი, თანამშრომლობას თუ შეთანხმებას რაღაც საკითხებზე?
მე პირველ რიგში მსურს ყველა შევახსენო, რომ როდესაც საუბარი იყო აი რაღაც ოპოზიციური პარტიების გაერთიანებაზე, ნაჩვენებად წოდებული სამეული, ვაშკაძე, ხოშტარია და გირჩი რაღაც გაერთიანებაზე მოძრაობაზე. თანამშრომლობაზე სწორედ აქ ძალიან მკაფიო პოზიცია ჰქონდა ლელოს, რომელიც იყო განსხვავებული იგივე მაგალითად სამი პარტიის პოზიციიდან. Ჩვენ წინას არჩევნოთ არანაირ ალიანს ნაციონალურ მოძრაობასთან არ მოვიაზრებით და ეს იყო ჩვენი პოზიცია ამ შიდა არჩევნებამდე და ეს რჩება დღესაც ჩვენ პოზიციად. ანუ ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობას, რაც შეეხება არ ვიცი ხო საარჩევნო სისტემის შეცვლა თუ რაღაც სხვა საკითხები, რომელიც ზოგად ოპოზიციურ კოორდინაციას მოითხოვს, ხო დემოკრატიულ პროცესსაც უკავშირდება და ასე შემდეგ. ამაზე კოორდინაცია შეიძლება ყველა პოლიტიკურ ძალასთან, მაგრამ რა თქმა უნდა, რომ არანაირი წინა საარჩევნო ალიანს ნაციონალურ მოძრაობასთან ლევო არ მოიაზრებს. რაც შეეხება იმას, რომ როგორი იქნება მომავალში კოალიციური შემადგენლობა მთავრობის, რომ მათ უნდა შეცვალოს ქართული უწნება, ამას განსაზღვრავს ქართველი ამომრჩეველი და შესაბამისად ის ხმები, რასაც ესა თუ ის პარტია არჩევნებში მიიღებს, ხო? ამიტომ დღეს საუბარი, როდესაც ყველა არის არჩევნები და შესაბამისად ჯერ საკმაოდ შორს ვარ, ხო, ელექტორალური პროცესებისგან არის ნადრევი. მე შემიძლია გითხრათ, რომ მელოს ამოცანა დღეს არის, რომ ჩვენ მაქსიმალურად გავძლიერდეთ და ძალიან აქტიური მოქმედება გვაქვს ჩვენ შესაბამისად ამ მიმართულებით დაგეგმილი უახლოეს მომავალში იმისთვის, რომ მაქსიმალური, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად დიდი წვლილი შეიტანოს ლევომ, როგორც დღეს ესეთმა, მე ვიტყოდი აემ ძალიან გაუგებარ მოწყვაზე პოლიტიკურ გარემოში, ვფიქრობ, ერთ-ერთმა ყველაზე უფრო მკაფიო პოლიტიკური ხედვები და განსაკუთრებით რაც შეეხება ჩვენ საგარეო პოლიტიკურ ორიენტაციას და რაც შეეხება ამ ქვეყნისთვის ეკონომიკური განვითარების პერსპექტივის შექმნას და ზოგადად იმ პრობლემების გადაჭრას, რომელიც აწუხებს დღეს საქართველოს მოქალაქეებს. პოლიტიკური ხედვის მქონე პარტიამ ჩვენ უნდა დავდოთ მაქსიმალური შედეგი ოლიგარქიული რეჟიმის დასარაცხებლად. ეს არის დღეს ჩვენი ამოცანა. კი ბატონო, ოპოზიციის ნაწილმა დღეს დეპუტატებმა ალბათ ნახეთ შეგხვდათ მათი განცხადებები, ეს იქნებოდა იაგო ხვიჩია, ეს იქნებოდა პარტია საქართველოსის წარმომადგენლები, მათ პირდაპირ დაინახეს თუ გაუჩნდათ ამ პროცესში, რაც ნაციონალურ მოძრაობაში ხდებოდა და დავუშვათ ახლა შედეგები რაც დადგა, ოცნების კვალი და პირდაპირ თქოს რომ ოცნებამ გამოიმარჯვა ნაციონალურ მოძრაობაში, ივანიშვილმა გამოიმარჯვა, ასეთი ფრაზები გვესმოდა და ახსნა იყო ძირითადად ის, რომ ნებისმიერს შეეძლო სხვა პარტიის წარმომადგენელსაც და კითხვა აქვს, რატომ არ შეიძლებოდა ოცნების ვინმე ან მხარდამჭერს ან წარმომადგენელს მონაწილეობა მიეღო და ხმა მიეცა ხაბეიშვილისთვის. და იაგო ხვიჩია ისიც კითხვა ჩემთან ერთერში, რომ შესაძლოა იყოს რაღაც გარკვეული გარიგებაცო ოცნებასთან. ვნახავთ ამას გვაჩვენებს თუკი სააკაშვილი უახლოეს პერიოდში გათავისუფლდება, შეიძლება ეს ვივარაუდოთ. აი თქვენთვის ეს ეჭვები გააჩინა ამ პროცესმა, ანუ ოცნების რაღაცნაირად მოიაზრებთ ამ პროცესში რაიმე ფორმით? მე არ მიყვარს კონსპირაციული რაღაც თეორიების განვითარება, რომელიც ძალიან უყვარს სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში, არ ვარ კონსპირაციული თეორიების მიმდევარი. მე შემიძლია მხოლოდ ერთი რამ ვთქვა, თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ ხელისუფლებამ იხეირა, პირდაპირო ვთქვათ, იხეირა. კი, რამდენად იხეირა? მოძრაობაში დია, მე ვფიქრობ, რომ იხეირა. და ვაში დავიმოწმებ იმ შეფასებას, ძალიან სწორ შეფასებას, რომელიც გააკეთა ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის ყოფილმა წევრმა და გამორჩეულმა მეგობარმა ჩვენი ქვეყნის, ადამ კინსინგერმა, როდესაც დაყოფილი სახლი, რომელიც ერთმანეთს ებრძვის, ვერ იქნება ძლიერი ბრძოლაში. და ეს მოხდა რეალურად ნაციონალურ მოძრაობაში, შესაბამისად ამ თვალსაზრისით მე ვფიქრობ, რომ ეს პარტია დასუსტდა ამარჩევნების შედეგების შედეგად. გაურკვეველია კიდევ ერთხელ, რა დემოკრატიულ პროცესებზე არის საუბარი და დემოკრატიული პროცესის გამარჯვებაზე პარტიაში, როდესაც ერთმანეთს ადანაშაულებენ ადამიანები პირდაპირ მოწყიდვაში, არ ვიცი, რუსეთის გავლენაზე დაძლიერებაში და ასე შემდეგ. ანუ არაჯანსაღი პროცესი იყო, ხო? აქ საუბარი იმაზე კი არა, რომ პარტიაში შიდა არჩევნები სწორია, არა, რა თქმა უნდა, შეიძლება პირიქით აუცილებელიც არის, მაგრამ არა იმ ფორმით, არა იმ
სახით რაც ჩვენ ნახეთ და ამ თვალსაზრისით ნაციონალური მოძრაობა გადლიერებული აქვს და ნამდვილად ვერ გამოვიდა თუ თქვენ ვიგულისხმებთ იმას რომ ქართული ოცნება სარგებლობს იმით რომ ასე ვთქვათ საჭირო დასუსტება სხვადასხვა კომპონენტები ოპოზიციურ ფლანგზე ეს ხელსაყრელია ხადია ამ თვალსაზრისით ეს შედეგი არის ხელსაყრელი მათთვის მაგრამ ეს კიდევ ერთხელ ძალიან ასე ვთქვათ როგორ გითხრათ თამაცა ისედაც მაღალი იყო და ეხლა ეს თამაცა კიდევ უფრო ზემოთ აიწია, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გვესწროდეს ალტერნატივა. ახალი პოლიტიკური შეთავაზება სჭირდება. ხო, აი ეს მინდა და ბოლოს შეკითხვა და მე სა ანუ ოცნების სარგებლობა. კი ბატონო, ბოდიში, ოცნება ისარგებლებს თუ არა ეს ერთი, მაგრამ აი ოპოზიციამ როგორ შეიძლება გამოიყენოს ოღონდ კარგი გაგებით ეს ვითარება, რამდენად უფრო მეტად გაჩნდა ახალი ძალის თუ ალტერნატივის მე ახალ პარტიას არ გულისხმობ, მაინც და მაინც ხოცხადი, აი დანარჩენი ოპოზიციური პარტიების გაძლიერების და ახალი წერტილის შექმნის შანსები გაიზარდა, ანუ კიდევ უფრო ისეთ ამოცანა ამ თვალსაზრისით ჩვენი პარტიისთვის არ შეცვლილა, იმიტომ რომ ჩვენ მრავალი წელიწადია ვუყურებთ იმას, რომ ნაციონალური მოძრაობა ვერ ახერხებს ვერანაირი ფორმით ამ წლების მანძილზე მრავალჯერ შეიცვალა, ხო? შეგახსენებთ, ეს უკვე მე-13 თავმჯდომარე ამ პარტიაში, მრავალჯერ შეიცვალა შიდა კონფიგურაცია, ოღონდ არაფერი არ იცვლება შედეგის თვალსაზრისით. ანუ ნაციონალური მოძრაობა რომ არ სურს ქართველ ხალხს როგორც ალტერნატივა ქართული ოცნების ეს ცნობილია უკვე 10 წლეულია ესეა და ამ თვალსაზრისით რაიმე ახალი ჩემი აზრით არ გამოკვეთილა ხო იმიტომ რომ აქამდეც და დღესაც რჩება ამოცანათი რომ ალტერნატივა ისეთი ალტერნატივა რომელიც კრიტიკულ რაღაც მასას დაარწმუნებს თქვენი მოქალაქეების რომ უკეთესი არჩევანი აქვს ეს არჩევანი საუცლებლობა იყო დღესაც არის და შეიძლება ასე ვთქვათ გარკვეულწილად კიდევ უფრო გამძაფრდა, ხო, ეს აუცილებლობა ამ პროცესების შედეგად, მაგრამ თვითობრივად რაიმე არ ვფიქრობ, რომ ამ პროცესებმა შეცვალა ჩვენთვის, ჩვენი ამოცანები იყო, რაც იყო და დღესაც რჩება იგივე და ეს არის ჩვენი პარტიული სტრატეგიის გაძლიერება ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიული რეჟიმის დამარცხების უზრუნველყოფის მიზნით. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა.